მე ვარ გიორგი ბუხაშავრია 8 წლის. სწავლობ მე-14 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი, ხატვა, სიმღერა და ცეკვა. აქედან ყველაზე მეტად მეყვარს ფეხბურთი. უკვე 2 წელია ვთამაშობ საფეხბურთო კლუბ პორტუში. პორტუში მე იმიტომ მომწონს, რომ მასწავლებლები ყავს კარგი, მეგობრები მყავს კარგი, კარგად ასწავლიან და დისციპლინა არის კარგი. მე ვარ უნივერსალი და ვთამაშობ სხვადასხვა პოზიციებზე. თავს უფრო კომფორტულად გვძნობ მარჯვენა ნახევარდაცვაში. უნივერსალი იმიტომ გონია, რომ ვარო ყოველ მისვლაზე ხან დაცვაში ვდგავარ, ხან ნახევარდაცვაში და ხან შეტევაში. ჩემი ყველაზე კარგი საფეხბურთო თვისება მგონია დრიბლინგი. დრიბლინგის დროს საშუალოდ ვატყუებ 2 კაცს, თორე მოტყუებული აქვს 4 კაცს. ერთხელ მივიღე ტურნირში მონაწილეობა, დანარჩენი იყო ამხანაგური მატჩები. ყველაზე უფრო მომეწონა მახინჯაურთან თამაში. იმიტომ რომ კარგად თამაშობდით, სულ უტევდით, პრესინგებს ვაკეთებდით და მომეწონა ჩვენი თამაში. მაგ თამაში ერთი ასისტი გავაკეთე და ერთ-ერთი საუკეთესო ვიყავი. ვითვლიდა ჩემს კარიერაში მაქვს გატანილი 105 გოლი. ერთი გოლი გამომინდა ყველაზე ლამაზი. მივბოდი, პასი მივეცი ჩემიანს, კედელი გამიკეთა, დავარტყი და მარცხენა ფლანგიდან საჯარი მოში დავარტყი მან და მეკარემ გადახტა, მაგრამ მაინც ვერ მომიხსნა. დაბალ კუთხეში დავარტყი, მარჯვენა დაბალ კუთხეში, შორეულში. სახში მაქვს 4 ფორმა: ლურჯი, ყვითელი, შავი და ლურჯი. 2 ლურჯი მაქვს. მე მინდა მქონდეს წითელი ზედა და ქვედა მინდა რომ მქონდეს ლურჯი. უკან მომეწეროს 4 და ბუხაშავრია. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. პორტუსიდან გადავალ დინამოში, დინამოდან მერე გადავალ დინამო თბილისში, მერე გადავალ ჩემი აზრით დორტმუნდში ან პარიზში, მერე გადავალ ნაპოლში, მერე პარიზში და მერე რეალში. რეალში დავასრულებ კარიერას და მერე ალბათ წვრთნელი გავხდები. აქტიურ სპორტს თავს დავანებე 42 წლის ასაკში. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემი ჩვისწავლე. მე ვიცი ძაღლის ხატვა, კატის, ცხენის, კიდევ ვან გოგმა რომ დახატა ბოთლი და ყვავილები. კიდევ ვიცი მინდვრის, მთის და ყველაფრის. ყველაზე ხშირად ხატავ ბუნებას. ჩემი საყვარელი ფერია მწვანე და არ მიყვარს თეთრი. იმიტომ რომ რაღაცნაირად არ მომწონს ეგ ფერი, არა და მიხდება. ახლა მაქვს 22 ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ. იმიტომ ვინახავ, რომ მე მინდა რომ სკოლა რო დაიწყება, მასწავლებელს ვუთხრა და ჩემი ნახატები გამომაფენიოს. ჩემს ნახატებს არ ვყიდი, მაგრამ რომ გამეყიდა, ეღირებოდა 27 ლარი. ფული როცა მაქვს, არ ხარჯავ და ვაგროვებ. იმიტომ ვაგროვებ, რომ მინდა დასასვენებლად წასვლა. ჩემი გეგმა მოაგროვა მადრიდში წასასვლელი ფული. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მასწავლებლები მყავს, მეგობრები და კარგად გვასწავლიან. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ანდრია ირემაძე. ყველაზე ცელქია გივი ზოიძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპატიური. შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ერთი გოლი მომწონს. თუ კარგად მოიქცევა და დაიმსახურებ, შეყვარებული გახდება. ჩემი აზრით ცოს რომ მოვიყვან, ვიქნები 21 წლის. შვილებს დავარქმევ სანდროს და ნუკის. ჩემ ცოლს დავარქმევ ანას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ნათია, იმიტომ რომ ძალიან თბილია, მხიარული, საყვარელი და ჭკვიანი. ახლა მინდა ვიყო 14 წლის. იმიტომ რომ ტესტები გვექნებოდა ფეხბურთში და ჩემი აზრით ადვილად ჩავაბარებდი და დინამოს აკადემია მიიღებდა. სახში ცხოვრობთ მე, ჩემი დაიკო, დედა, мама და ბებო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი და. ჩემი და არის 8 თვის და მქვია მაშო. ის არის ლამაზი, ტირალა. კიდევ არაფერ ვერავინ რომ ვერ დაჩაგრავს, ისეთი გოგოა.
ჩემი აზრით, მაშინ რომ გაიზრდება, გამომა მოცეკვავე. მოცეკვა მე ძალიან მიყვარს და ჩემი თვისწავლი. როგორ ვისწავლე და ტელეფონიდან. რომ გავიზრდები, მე რომ ქორწილი მექნება, არ მინდა რომ თავი შევირცხვინო. სხვათა შორის სიმღერა ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი სიმღერაა საქართველოს მგზავრები. თუ გინდა გამომყევი, თუ გინდა გამიშვი, გზად უნდა წავიმღეროთ, ვეცადოთ რა გვიშლის. ბევრი მაქვს მოსაყოლი, პატარა ამბავი, ხალისი წამოიღე, სითბოკი აქ არის. ეს საქართველოა, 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 საქართველოა. მამიკო არის ჭკვიანი, კიდევ ცოტათი მხიარული და კიდევ ძლიერი. დედიკო არის ლამაზი, მშვიდი, კიდევ არის ყველაფრის შემძლე და ერთგული. ბებია ისეთი კარგი ადამიანია, რომ სიტყვები ამყოფნის. ძალიან მიყვარს ბებიას გაკეთებული ლობიო და ხინკალი და დედიკოს გაკეთებული საჭმელი ყველაფერი. ჩემი აზრით, ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად ხაჭაპურს გააკეთებს. მიყვარს ზღაპრები და ჩემი საყვარელი ზღაპარია კომბლე. ჩემი აზრით, მე კომბლეს გავარ სიმშვიდი და მოხერხებული. ჯადოსნურ ჯოხი რომ ქონდეს, ელექტროსკუტერს გავაჩენი. წინა მონაწილემ დამიწოვა ასეთი კითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 15. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ კითხვას. ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად. ვენიერება არის და იკონო შემეძინა, რომ თამაშო კლუბ პორტურში, ჩემი ოჯახი რომ კარგია და მამაც რომ კარგი მყავს და ყველა. დედიკოც. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.